სახელმწიფო ფულს უნარ შეზღუდულ ბავშვებზე ზოგავს. Თანაც საუბარია 30 ლარზე, ისედაც მცირე დახმარება, რომელიც 100 ლარით იყო განსაზღვრული, ბავშვებს, რომელიც მუდმივად საჭიროებენ სხვის დახმარება 70 ლარამდე შეუმცირეს. ცერებრალური დამბლა, ზურგის ტვინის და მეტყველების პრობლემები ეს იმ დაავადებათა მცირე ჩამონათვალია, რომელთაც ბავშვები შეზღუდულ შესაძლებლობათა კატეგორიას მიაკუთვნეს. ყველა მათგანს მესამე პირის დახმარებასთან ერთად ზრუნველობა სახელმწიფოსგანაც სჭირდება. Tekla Ortoidze zedakiduris dambla aks. Tekla Bichashvili zurgis twinis ghiati akari. Nino Mikhaladzes cerebraluri dambla. Mozardebis avadmqopobis istoriebshi tseria, rom saqiroeben mesame piris dakhmarebas. Chemi shvili gakhlavt shezghuduli shesadzleblobis statusis mkone bavshe, romelsats dabedebidan aks kiduris totaluri samiano dambla. Pensiis shesakheb kanonis mikhadit bavshobs romlebits mesame piris dakhmarebas saqiroeben იმდენივე პენსია უნდა მიეღოთ, რამდენიც მკვეთრად გამოხატულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ზრდასრულ ადამიანებს. ანუ ყოველთვიურად 100 ლარი. რამდენიმე თვის წინ ეს მუხლი კანონიდან ამოიღეს და ასეთი ბავშვების პენსია 2012 წლის ბიუჯეტის შესახებ კანონის ფარგლებში მოაქციეს, რაც იმას ნიშნავს, რომ მათი დახმარება ყოველთვიურად 100-ის ნაცვლად 70 ლარით განისაზღვრა. 24 საათი ჟურნალისტი სოფო თოდუა ბოლო ერთი თვის განმავლობაში სწორედ იმის გარკვევას ცდილობს, რატომ დაენანა სახელმწიფოს 30 ლარი უნარ შეზღუდული ბავშვებისთვის. ერთი კანონი, ანუ კანონი სახელმწიფო პენსიების შესახებ ეუბნებოდა ამ ბავშვებს, რომ გეკუთვნით, ხოლო ბიუჯეტის კანონი ბიუჯეტის ამას არ ითვალისწინებდა. Ну, როგორც ჩანს, ეს შეუსაბამობა, თქვათ, იმდენად თვალშისაცემი გახდა, რომ იმის მაგალითად, თქვათ, დაეხვეწათ და პირიქით ბიუჯეტში ჩაედოთ ამ ბავშვებისთვის რაღაცა ზედმეტი, საერთოდ ამოიღეს ეს მუხლი. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლები ითხოვენ კანონს ის მუხლი დაუბრუნდეს, რომლის მიხედვითაც მათი პენსია 30 ლარით მეტი იქნება. ჩვენ წარმოვიდგინეთ დაბადების დღიდან დღემდე ჩვენ გამოვიარეთ ჯოჯოხეთური ყოფა და არსებობა. თითქმის გავყიდე ყველაფერი თუ რამე მქონდა. სახალხო დამცველის აპარატში აცხადებენ, რომ პენსიაზე 30 ლარის დამატების მოთხოვნით მათთვის არავის მიუმართავს, თუმცა ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დახმარების არასისტემურობაზე საუბრობენ. საქართველოს სახალხო დამცველმა ჯერ კიდევ 2 წლის წინ გასცა რეკომენდაცია მის თაობაზე, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა პენსიის სისტემა მიმული იყო სამედიცინო სოციალური ექსპერტიზის წესთან, რომელიც თავის მხრივ არის დიაგნოზებზე ორიენტირებული. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტში ამბობენ, რომ პენსიის რაოდენობას პენსიის შესახებ კანონი კი არა, ბიუჯეტის კანონი განსაზღვრავს. ჯანდაცვის სამინისტროში კომენტარს არ აკეთებენ. მშობლები უახლოეს მომავალში მინისტრ ზურაბ ჭიაბერაშვილის სახელზე სარჩელის შეტანას გეგმავენ.